ამდენი ჩვენი ერი ახალგაზრდა სახე დავინახე. დავინახე რომ ჩვენ საქართველოს მომავალი აქვს. და ამაში ეჭვი არანუს არ მეპარებოდა, მაგრამ რა ვიცი, აბა მეტი რა გითხრათ. მე შევეცადე რომ ჩემი გამოცდილება, რომელიც მიღებული მაქვს ამ 76 წამლაშვილის ფანტაზე, მათთვის გამეზიარებიდან. საქართველოს პრეზიდენტი ჩაგვერდა ყოფილი და აი მასთან ურთიერთობაში რაიმე საინტერესო დეტალი რო გაიხსენოთ თუ შეგიძლიათ. მასთან ურთიერთობაში მე უფრო დეტალები მახსოვს მისი მოწაფეობისა. და თქვი კიდეც რომ ის იყო ყველაზე ნიჭიერი მოწაფე ჩემი, რომელიც კი პოლი. იმიტომ მართლა ძალიან ნიჭიერი ბიჭი იყო და ნიჭიერი კაცი რჩება, ნიჭიერი პოლიტიკოსი იყო და რჩება ნიჭიერი პოლიტიკოსად. და ახლა დეტალები ალბათ 1000 იყო ჩვენს ურთიერთობებში, მაგრამ ახლა გახსენებ ამისია. თანამედროვე ახსოვდეთ ერთი რამ, რომ ყოველთვის ყველგან იცავდნენ ერთ მთავარ პრინციპს, რომ იყვნენ თავისუფლები და დაცულები. ამისათვის რო ასეთები იყვნენ, უნდა მიდიოდნენ იმ გზით, რომლითაც საქართველო მიდის დიდი ხანი. ანუ მიდიოდნენ ევროპის გზით. ეს აუცილებელი, ამას არ შეიძლება რომ გადავხედოთ, ჩვენ ახლა გვაქვს ამის შანსი. პირველად გვაქვს ისტორიაში ამის ნამდვილი შანსი და ზოგიერთს რატომღაც კიდე უნდა რომ გადავხედოთ. ნუ გადავხედოთ. ამათ უნდა დაიცვან ეს კუთხე.